განვიხილოთ ესეთი თემა ურთიერთობის განვითარდება თუ არა, მესიჯი ყველასთვის იქნება, მაგრამ არა ყველაფერი გაითვალისწინეთ. ეს არ არის პირადი გაშლა, საჯაროა, განზოგადებული, ამიტომ ყველაფერი ვერანაირად ვერ მოგერგებათ. რაც შეეხება თემას, განვითარებადია თუ არა ურთიერთობა, აქ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, ურთიერთობა ომია და არა მშვიდობა. ორივე მათგანში დომინანტობა ისეთი მასშტაბით არის, თხა-თხაზე ნაკლები მგელმა შეჭამოსო, როგორც იტყოდნენ ძველად. თქვენ ადვილად აალებადი ხართ. ის ამ აალებულ ემოციებს ცივწყალს გადაასხავს. ან თუნდაც ნელ-ნელა წვეთ-წვეთად დაგასხავთ. სიტყვებით, ქცევებით, რაც ნამდვილად ხშირად გამოგიყვანთ წყობილებიდან. ან უნდა მიიღოთ ურთიერთობა და ის ადამიანი ისეთი, როგორიც არის, ან შეწყვიტოთ დინების საწინააღმდეგოდ ბრძოლა. შუალედი არ გაქვთ. დიდი ცთუნება ხართ ერთმანეთისთვის, ძალიან დიდი. იმ თვისებებიდან გამომდინარე, რაც ორივე მათგანში ძლიერად არის განვითარებული. ურთიერთობის განვითარება შემდეგშია. თქვენი გულუხვობა, კონტაქტურობა და სიამაყე, მისი მარტოსულობა, ემოციური სიძუნწე და სიღრმისეულობა მუდმივად შეეჭიდება ერთმანეთს. რაც წარმოქმნის ურთიერთობაში, რა თქმა უნდა, ხშირ დაპაუზებას, გაუგებრობას და ჯიბრს. თუმცა აზარტი ნამდვილად არ მოგაკლდებათ. მინდა ასევე ხაზი გაუსვა განსხვავებას ასაკში, ეროვნებაში, რელიგიაში, სოციალურ სტატუსში. მსგავსი განსხვავებები, როდესაც არის წყვილში, პრობლემა და დაბრკოლებაც იზრდება მესამე პირების მეშვეობით, განსაკუთრებული ზეწოლის ხარჯზე. და არის ეს გადაულახავი პრობლემა თქვენთანაც და დაბრკოლებაც. მოცემულობა გადაკვეთა მაინც გრძელდება, გადაკვეთა მუდმივად გრძელდება. ანუ შერიგდებით და შორდებით და ეს პროცესი ციკლურად შენარჩუნებადია ამ ურთიერთობაში. დაპაუზების დროს ორივე მათგანიდან მოდის ძლიერი ჩაჟინება, ჯიბრი, არა მე უფრო მაგარი ვარ, არა შენ მომწერე, არა შენ მომწერე, პირველობისთვის ბრძოლა, რაც თავისთავად პაუზას გაახანგრძლივებს. თუმცა როგორც აღვნიშნე, აზარტიც ძალიან დიდი არის ამ ყველაფერში. და ეს შენარჩუნდება ზუსტად ურთიერთობაში და გაყვება დინებას. პირადი კითხვები WhatsApp-ზე 557 16 73 53 ნუ მირეკავთ, მომწერეთ და გიპასუხებთ.